ეს არის ჩემი ბიჭი სანდრო, არის დაუნის სინდრომით დაბადებული. კვეთრად გამოხატული აქვს ძალიან, არის ურთულესი ფორმით, საერთოდ ვერ მეტყველებს და საჭიროებს პამპერს, ასევე საჭიროებს ლოგოპედის თერაპიას. მოდი მაწონი. ვისე? გიბრიელია. აი მაწონია. დილაობი თუ შევეხვი საჭმელი ჯუნძაზე მე, თუ მაგალითად დედიკოს არ ცალია. და ვაშავერქვი ჩემთვის ვართობი თამაშები. ძალიან სირთულეებშია ჩემი სანდრო, უნდა საუბარი ვერ მაგებინებს, რა უნდა აყვირდება, მე ტირილი მოერება და მე აგრესიას გამოხატავს. ძალიან გვიჭირს ოჯახს, მუშევრები ვართ, მეუღლესაც რაღაც თავის ავადმყოფობა აქვს და დავდივართ ხშირად ნევროპათოლოგთან. ჩვენ საზოგადოებაში ცხოვრობენ მზის შვილები, რომელთა მსოფლიო დღე ყოველი წლის 21 მარტს აღინიშნება. სწორედ ერთ-ერთი მათგანია პატარა სანდრო, რომელსაც დაბადებიდან აქვს გენეტიკური დაავადება, დაუნის სინდრომი. სანდროს აღინიშნება ფსიქომოტორულ განვითარებაში ჩამორჩენა. მას არ შეუძლია დამოუკიდებლად საკვების და სითხის მიღება. ასევე ვერ მეტყველებს. დაუნის სინდრომის განკურნება შეუძლებელია, თუმცა ადრეული ჩარევა და მკურნალობის პროგრამები, მეტყველებითი ფიზიკური ინკლუზიური განათლება, ოკუპაციური თერაპია, გვეხმარება მათი უნარების გაუმჯობესებაში და გვაძლევს უფრო კარგი გამოსავლის გარანტიას, რათა დაუნის სინდრომის მქონე ბავშვებმა შეძლონ იცხოვრონ ბედნიერი და პროდუქტიული ცხოვრებით. მაგრამ ეს სანდროს ოჯახისთვის სამწუხაროდ ხელმიუწვდომელია. საზოგადოების, ექიმების, სპეციალისტებისა და ფონდის მეგობრების დახმარებით კი ეს დღეს უკვე შესაძლებელია.